და შეუტიეს კიდეც, მაგრამ კარგად დახვდა ახლა ზუსტად იმ ადგილას აღმოჩნდა, სადაც უნდა ყოფილიყო ბეგაძე. და აი მაყურებელიც მუშ გამხიარულდა. ახლა კი ჩხუბი ხელჩახული მოედანში, რა თქმა უნდა. ო, ეხლა ჯნელი დასაფიქსირებელია. საჯი უყურებს და უნდა შეწყვიტონ ჩხუბი. ყველა რა საინტერესო ჩხუბია. ჩხუბი გაგრძელდა. მთავარია ფეხებით არ უჩხუბეს მაინც. კარატეს ილეთები არ გამოიყენეს, მარტო მუშტიტრივი იყვნენ მსუბუქ ფორმაში. ხალათური ტრივი იყვნენ. მრავლად არის სტადიონზე მოსული გულშემატკივარი ეს. აჰა, კანად ეს მეორე ხაზზე წვიმიდან სიცხლისთვის, ჩემი ვარაუდით ან ფელანი ბრძანდება, ან ფელანი ან ბუქებუმი. ნახოთ აბა ეს ეპიზოდი. ვიტო კოლელიშვილი კისერში წვდა, რა თქმა უნდა. ანდერღუ წვდა, ამის გამო ამტკდარა ესეთი ამბავი. კოლელიშვილის მცდელობა უკუნდან დაეჭირა, შეებოჭა, ასე ვთქვათ, სტუმართა გუნდის მეათე ნომერი ანდერვუდი, მაგრამ ეს მოხდა არა მხრებს ქვემოთ, არამედ მხრებს ზემოთ და ყელში და რა თქმა უნდა ეს აკრძალული ილეთია რაგბიში და ამას მოყვა მერე ყველაფერი ის, რაც თქვენ ნახეთ. მეორე.